მოგესალმებით, მე ვარ ქეთი ნინიძე, მუშაობ ქართული ლიტერატურის ინსტიტუტში და მინდა დღეს გესაუბროთ წიგნის შესახებ, რომელსაც ქვია დემოკრატიული ღირებულებები ქართულ მწერლობასა და ზეპირსიტყვიერებაში. ეს წიგნი გამოიცა შოთა რუსთაველის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის მეცნიერ-თანამშრომლების მიერ ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით. თავისთავად წიგნის გამოცემა იყო ერთ-ერთი პროექტის ნაწილი, რომელსაც იგივე სახელწოდება ჰქონდა დემოკრატიული ღირებულებები ქართულ ფოლკლორსა და ლიტერატურაში. თემა თავისთავად ძალიან ვრცელია, თუმცა კვლევითი ეტაპი ჩვენს პროექტში მხოლოდ 6 თვით შემოიფარგლებოდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს მხოლოდ საწყისი ეტაპი იყო სამეცნიერო კვლევისა, თუმცა სამეცნიერო კვლევასაც ამ ეტაპზე ამას ვერ დავარქმევთ, რადგან ეს იყო უფრო მეტად აღწერითი და შეკრებითი ხასიათის კვლევა. ჩვენმა მეცნიერ-თანამშრომლებმა შეაჯერეს ის ტექსტები, რომლებშიც ესა თუ ის დემოკრატიული ღირებულება არის აკუმულირებული ქართულ მწერლობაში და ასევე ქართულ ფოლკლორში. კვლევაში მონაწილეობას იღებდნენ თითოეული ქართული ლიტერატურის თითოეული ეტაპის ის მკვლევარი სპეციალისტი, რომელიც ამ დარგში არის ერთ-ერთი ესეთი ანგარიშგასაწევი პერსონა, ესეთები არიან ძველ ქართულ ლიტერატურაში ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი დარეჯან მენაბდა, ახალ მე-19 საუკუნის ქართულ ლიტერატურაში ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი მაია ნინიძე და ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი მანანა კვატაია. უახლეს ქართულ ლიტერატურაში ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი მაია ჯალიაშვილი, ხოლო ფოლკლორს იკვლევდა ქალბატონი ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი რუსუდან ჩოლოყაშვილი. ეს ადამიანები იკვლევდნენ 6 თვის განმავლობაში ქართულ ლიტერატურას და ზეპირსიტყვიერებას და ცდილობდნენ, რომ გამოეყვეთათ ის რეალური სურათი და არა ვთქვათ რამდენადმე ვთქვათ გადაჭარბებული იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ დაგვეახლოვებინა ამა თუ იმ ღირებულებასთან, ვთქვათ შემწყნარებლობასთან თუ თანასწორობასთან, უფლებების დაცვასთან თუ სხვა თემასთან ქართული ლიტერატურის რომელიმე ტექსტი. ამდენად ვთქვათ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი გამოიკვეთა, რაზეც დღესდღეობით ვთქვათ საზოგადოება საუბრობს და ლიტერატურულ წრეებში მიმდინარეობს დიალოგი. მაგალითად, ესეთი ერთ-ერთი საკითხია, შეიძლება თუ არა ვეძებთ ძველ ქართულ ლიტერატურაში დღევანდელი გაგებით დემოკრატიული ფასეულობები. პირველის ყოვლისა განსაზღვროთ რა არის დღესდღეობით დემოკრატიული ღირებულებები. ეს არის სიტყვის უფლებები და თავისუფლებები, რაც ადამიანის უფლებათა საერთაშორისო დეკლარაცია მოიცავს. ეს არის ქალთა უმცირესობათა უფლებების მიუსაფარ ბავშვთა უფლებების დაცვა, თანასწორობა გენდერული, რელიგიური, ეთნიკური, ეროვნული, რასობრივი ნიშნით და ასევე კიდევ გამომრჩა წაყან ეკონომიკური თავისუფლება, სოციალური თანასწორობა და კიდევ სხვადასხვა ღირებულებები. მნიშვნელოვანია, წეგან ვსაუბრობდით ძველ ქართულ ლიტერატურაზე დემოკრატიული ღირებულების არსების საკითხის შესახებ. ცხადია, ჩვენ არ შეგვიძლია ვისაუბროთ გამოკვეთილად ეს სახელდებით დემოკრატიული ღირებულებების შესახებ ძველ ქართულ მწერლობაში, ამაზე საუბარი ერთგვარად რაღაცნაირად კომიკურიც იქნებოდა, იმიტომ რომ არის ამ პერიოდში არის მონარქიული მმართველობა და დემოკრატია ჯერ კიდევ მართალი არსებობდა ჯერ კიდევ ანტიკურ პერიოდში, თუმცა დემოკრატიასთან არ შეიძლება ქონდეს ადგილი ისეთ საზოგადოებას, რომელიც არის მონარქიული მმართველობის რეჟიმში, ხო? თუმცა ღირებულებრივად ის ღირებულებები, რაც პრინციპში მე-18 საუკუნიდან ქრისტიანული კულტურის წიაღში იშვა, რასაც დღესდღეობით ვუწოდებთ დემოკრატიულ ღირებულებებს, ეს ცხადია ჩანასახების სახით შუა საუკუნეების ქართულ როგორც ქრისტიანულ კულტურაშიც იყო. ცხადია, ეს არის არჩევანის თავისუფლება, სწორედ თანასწორობა. მაგალითად, აი ვსაუბრობ არჩევანის თავისუფლებაზე, ვთქვათ შუშანიკის წამებაში, როდესაც შუშანიკი თავის შვილებს არ ახლავს თავს საკუთარ გადაწყვეტილებას, მიუხედავად იმისა, რომ მან იცის, რომელია ჭეშმარიტი გზა. ეს არის წმინდა ქრისტიანული ღირებულება, თუმცა თან ხვდება ასევე
დემოკრატიულ ღირებულებას, რასაც ქვია არჩევანის თავისუფლება. ზედმეტია საუბარი იმის შესახებ, რომ შეიძლება თუ არა ვიმსჯელოთ, ვთქვათ, გენდერული თანასწორობის შესახებ შუშანიკის წამებაში, ეს ძალიან მცდარი იქნებოდა, ესე რომ დაგვეყენებინა ჩვენ საკითხი, რადგან ვიცით, რომ ქალი და მამაკაცი თანასწორი ნამდვილად არ ყოფილა შუა საუკუნეებში. ვიცით, რომ შუშანიკი ამბობს ასეთ ფრაზას, რომ განვისჯებით მე და ვარსქინი, სადაც არა არჩევა მამაკაცისა და დედაკაცისა, სწორედ იმას ნიშნავს, რომ ამ ქვეყნად, ამ ლოკალურ კულტურაში არის რჩევა მამაკაცისა და დედაკაცისა. თუმცა ღვთის წინაშე, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ღვთის წინაშე არ განირჩევიან ისინი ამ ნიშნით, გენდერული ნიშნით, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კულტურალური თავისებურება. შემდეგ რომ მოვყვეთ, თქვათ, შუა საუკუნეების ქართული ლიტერატურას, აი შუა საუკუნეებიდან რენესანსისკენ გარდამავალი პერიოდი არის ეს ვეფხისტყაოსანი, რომელიც ქართული კულტურის ყველაზე თვალსაჩინო მკვეთრი ძეგლი არის. ვეფხისტყაოსანმა იმდენად დიდი გავლენა მოახდინა ქართული აზროვნების ჩამოყალიბებაზე ზოგადად, რომ ვფიქრობთ, რომ ის შემწყნარებლობა, ის თავისუფლება, რაც მასში არის გამოხატული, როგორც ღირებულებები, ერთგვარ ზეგავლენას ახდენდა საუკუნეების მანძილზე ქართული ხასიათის, ქართული ყოფის, ქართული კულტურის ჩამოყალიბებაზე. კორნელი კეკელიძე ძალიან ცხადად ამბობს, ძალიან კარგად ამბობს და მართებულად, რომ შოთა რუსთაველს შეკრებილი ყავს სამი მეგობარი, სამი სხვადასხვა სოციოკულტურული გარემო, სამი სხვადასხვა ქვეყნიდან. და მიუხედავად იმისა, რომ პოემა იწერება მაშინ, როდესაც ნაციონალური იდეა ყვავის ფაქტობრივად საქართველოში და სახელმწიფოებრიობას ყველა საისტორიო ნაწარმოები, ყველა ლიტერატურული ნაწარმოები მხარს უჭერს, შოთა რუსთაველი აი ამ სივრციდან, ამ კონიუნქტურიდან გადის და ის მარადიულ ღირებულებებზე საუბრობს. ის არ აღწერს საქართველოს, ყოფას საქართველოს გარემოს. აი ეს არის მისი სწორედ სიდიდე, რომ შემწყნარებლობას კულტურებს შორის, თანაზიარობას კულტურებს შორის ის ასე ვთქვათ, თუ პათეტიკური არ იქნება უგალობს და აი საზღვრებს შლის, რაც ერთგვარი პირობითობები ხდება უკვე დღეს, ვთქვათ, თანამედროვე გლობალიზაციის პირობებში. შემდგომ რომ მოვყვეთ წიგნის ასე იგი და ქრონოლოგიას ქართული ლიტერატურის განვითარების, ეს არის ჩვენს ანთოლოგიაში წარმოდგენილია სულხან საბაორბენიანის სიბრძნეს ვიცრუისადან ის პასაჟი, როდესაც ლეონი აღზრდის ჯუმბერს, ეს არის აღმსდელობითი მეთოდი, რომელიც ეს პასაჟი იმიტომ შევიტანეთ ესე იგი ანთოლოგიაში, რომ სწორედ აი ამ მცირე მონაკვეთში ძალიან კარგად წარმოჩინდება ის თუ როგორი უნდა იყოს მონარქი, რომელიც ხალხისთვის არის, ადამიანებისთვის, ერისთვის არის მოწოდებული. ყველა თავისი ქვეყნის სახელმწიფოს ყველა სოციალური ფენის გაჭირვება და მდგომარეობა უნდა იცოდეს, მას შესწავლილი უნდა ქონდეს ეს ყველაფერი ძალიან კარგად. ეს არის სწორედ მართალია მონარქი, რაც დემოკრატიისგან ვთქვათ შორს არის, თუმცა ღირებულებრივად სწორედ აი წოდებათა ერთგვარ აი თანასწორობას, ალბათ უფრო არა, თუმცა აი ეს თითოეული წოდების, თითოეული წარმომადგენლის სხვადასხვა სოციალური ფენის ინტერესების გაზიარებას, ვთქვათ, მოუწოდებს სულხან საბაორბელიანი მეფეს. ასევე ამავე პერიოდიდან არის შეტანილი დავით გურამიშვილის დავითიანიდან ერთი ნაწყვეტი, სადაც დავით ჩვენთვის ყველასთვის ძალიან კარგად ცნობილი მონაკვეთი, როდესაც დავით გურამიშვილი ამბობს, რომ ის ვერ იტყვის ვერაფერს სხვას გარდა სიმართლისა და სწორედაც რომ მას მიაჩნია, რომ პოეტის მოწოდება უნდა იყოს მართლის თქმა. ეს ჩვენი აზრით ჩვენ გავაიგივეთ და ამ ნიშნით მოხვდა ამ ანთოლოგიაში, რომ ეს არის სწორედ სიტყვის თავისუფლებისკენ მოწოდება. თითოეული, მაშინ მედია საშუალება არ იყო და მედიის როლს ლიტერატურა იტვირთავდა და სწორედაც რომ აი ლიტერატურების წერილების მიმართ იყო მოწოდება, რომ მათ მართალი უნდა აესახათ თავიანთ ნაწარმოებებში. აი უკვე რაც შეეხება მე-19 საუკუნეს, მე-19 საუკუნიდან მწერლობიდან ჩვენ ძალიან ფართო სპექტრი შევიტანეთ.
ჩვენს ანთოლოგიაში და ეს ბუნებრივიც არის, რადგან ამ ეტაპზე თვით ევროპაშიც უკვე ლიბერალიზმი ყალიბდება როგორც პოლიტიკური იდეოლოგია და აი ამ ეტაპზე იწყება იმ ასე ვთქვათ აქტუალური თემების შესახებ წერა პუბლიცისტიკაში, მწერლობაში ამ აქცენტების დასმა, რასაც ვთქვათ ქალთა ემანსიპაციის საკითხი, მიუსაფარ ბავშვთა საკითხი, უკანონო ჩობილთა საკითხი, ვთქვათ ქალთა უფლებების დაცვა და დარღვევის შემთხვევები, სოციალური თანასწორობა და კიდევ და კიდევ მრავალი სხვა ასეთი თემა. არიან მწერლები, რომლებიც განსაკუთრებულ ვთქვათ ყურადღებას უთმობენ სოციალურ თემატიკას, ეს მაგალითად განსაკუთრებით აკაკი წერეთელი იყო ესეთი მწერალი, ასევე ეგნატე ნინოშვილიც ძირითადად სოციალურ თემატიკას უთმობდა თავის ლიტერატურას. ილია ჭავჭავაძეც, თუმცა ძალიან დიდი შეცდომა იყო, როდესაც ძალიან გასაგები მიზეზების გამო საბჭოთა სასკოლო პრაქტიკაში ეს ლიტერატურა მხოლოდ სოციალური ტექსტის წაკითხვის კონტექსტში განიხილებოდა. ეს არ იყო, თქვათ ილიას გლახის ნაამბობი, არ იყო მხოლოდ სოციალური ტექსტი, ეს იყო თქვათ თუნდაც იგივე ოთარანთური, ეს არ იყო ხით ჩატეხილობა მხოლოდ სოციალურ ფენებს შორის, გლეხსა, თქვათ კერძოდ გლეხსა და თავად შორის, ან თავადსა და გლეხს შორის, ეს იყო ადამიანებს შორის, გათიდოკაცებულ ადამიანებს შორის ხით ჩატეხილობის პრობლემა, ეს იყო ინდივიდებს შორის ხით ჩატეხილობის პრობლემა და ეს სწორედ ინდივიდის თემა მოდის, რაც იმას ნიშნავს, რომ აი ქრისტიანობის მთავარ ცენტრში დგას ადამიანი, ხო, ქრისტეც იყო პიროვნება, ადამიანი, რომელიც აი სწორედ ქრისტიანობის წიაღში ყალიბდება ადამიანი როგორც უმთავრესი ფასეულობა. ქრისტიანობა არის რელიგია ადამიანისთვის და ქრისტიანობაში ადამიანი არ არის რელიგიისთვის. თვითმიზანი არის ადამიანის გამორთობა, ადამიანის ცხონება და სწორედ აი ამ ქრისტიანული სულისკვეთებით არის გაჯერებული ილია ჭავჭავაძის ლიტერატურა, ეს არის ქრისტიანული, ჰუმანისტური და ლიბერალური და შემდგომ პერიოდში უკვე სოციალურიც ნარატივების შეერთება, რაც აი ძალიან ჰარმონიულად წარმოქმნის იმ ლიბერალურ დისკურსს, რაც თქვათ მე-19 საუკუნეში ძალიან გავრცელდა უკვე სამომავლო სხვა მწერლების შემოქმედებაშიც. ეს იყო განსაკუთრებით ამის ინიციატორები იყვნენ ერთი ეტაპი 60-იანელები, თერგდალეულება წადებულები პეტერბურგიდან ჩამოსული ქართველი არისტოკრატია, აი შემდეგ უკვე 70-იანი წლებიდან განსაკუთრებით აღსანიშნავია ქართულ ქალთა მოღვაწეობა. ესეთი ქალები იყვნენ თქვათ ოლღა გურამიშვილი, ოღონდ ნიკო ნიკოლაძის მეუღლე, ოლღა გურამიშვილი და ილია ჭავჭავაძის მეუღლე, ასევე ეკატერინე გაბაშვილი და სხვადასხვა ქალი აქტივისტები, რომლებიც ქმნიდნენ უკვე საზოგადოებებს, ქმნიდნენ ერთგვარ კრებულებს, ბიბლიოთეკებს, რომელთა მიზანი იყო ქალთა განათლების წახალისება საქართველოში და მიუსაფარ ბავშვთა დაცვა და განათლების უზრუნველყოფა. ისინი ამიტომ ქმნიდნენ სასკოლო ბიბლიოთეკებს, ეს იყო ასევე წერა-კითხვის გამავრცელებელთა საზოგადოების ფარგლებში ძალიან ბევრი აქტივობა იგეგმებოდა. სასოფლო ბიბლიოთეკებს ქმნიდნენ და აი ბავშვთა განათლებას უზრუნველყოფდნენ ისინი. აი ეს ორი ძირითადი თქვათ ტენდენცია იყო განსაკუთრებით გამოკვეთილი მე-19 საუკუნეში. და ჩვენი კვლევის დასასრულს მივადგეთ, აი მე-20 საუკუნის დასაწყისში, როდესაც ჩვენი ანთოლოგია არის 1921 წლამდე შექმნილი ტექსტების, ეს 21 წელი ცხადია პირობითია, უბრალოდ ჩვენ საქართველოს გასაბჭოებამდე შექმნილი ლიტერატურით ამოვიწურეთ ამჯერად, რადგან ეს როგორც მოგახსენეთ იყო უფრო დესკრიფციული კვლევა და არა სამეცნიერო კვლევა და ესე იგი გასაბჭოების შემდგომ ქართულ ლიტერატურაში უკვე არის თქვა გარკვეული ღირებულებები, თუმცა ძალიან დიდი ანალიზია საჭირო, რამდენად არის ისინი მართლაც ეს ღირებულებები მართლაც დემოკრატიული და არა თქვა გარკვეული კონიუნქტურის შედეგი და კონიუნქტურის ნიშანი, მაგალითად თქვა იგივე მიხეილ ჯავახიშვილის არსენ ამარაბდოს, და სხვადასხვა ტექსტებში თქვა ტოლერანტობა არის მართლაც ზოგად ადამიანური ღირებულება, თუ თქვა ეს არის აი საბჭოთა ხალხთა ერთა შემადგენელი, ასე იგი კრებულის შიდა ტოლერანტობა.
ეს უკვე არის კონიუნქტურული ნაწილი. ამდენად ჩვენ რადგან სამეცნიერო თქო კვლევის აპარატის წარმოქმნის შესაძლებლობა ამ ფორმატში არ იყო, ამოვიწურეთ 1921 წლით, სადაც აი უკანასკნელი ტექსტები ჩვენს ანთოლოგიაში წარმოქმნილი არის არჩილ ჯორჯაძის ქალის ცევდა, რომელიც აი გამოკვეთილია, თქო, ქალთა უფლებების პრობლემასთან მიმართება შეისრულიად ამომწურავი და ძალიან საფუძვლიანი ფილოსოფიურ-კულტურალური კვლევა არის ეს, ნარკვევი არის ეს და ბოლოს დადიანის ასულით და მათხოვარით დავასრულეთ ნიკოლოზ რქიფანიძის, რომელიც არის, ისევ და ისევ აი ადამიანის, ინდივიდის უზენაესობის თემის ასეთი გაშლა ლიტერატურული, რაც და ვფიქრობ საკმაოდ ისეთი მაღალი ღირებულების ლიტერატურული ნაწარმოები, რომელიც არა მხოლოდ სოციალურ თემატიკას ეხმიანება, არამედ სწორედ ამ ზოგად ადამიანურ ღირებულებებს.